Bogi Salović, evo se da gledo, Bogi Salović, čao mu zale vlo sturebo. Me si Amagic Emilija, tkvaro, čen, oze ekslis, pauzi še da guge meoret, pa da rekt, egri som iz Dresa Saus, ez Dresa Saul, ez ahako Dresa Saul, tavi šina arsi, divsahu rebro igos. Srulija Sakartolo z Dresa Saul, da bero gori svak informacija, pa gdirat me gori teli Sakartolo iz Dresari zarvodinu. Tevadel dres, tevadel dres ele va etkazo ari istoriuli dre, vinaidan dres ak ikna prezentatsia chadarda, nakalakevis momovali rehabilitatsis proektis. Romelis itualisilo zalien grandiozul proekts da es chveni kompleksi nakalakevis kompleksi am samushevis dasulobis shemdeg ikneba ertserti mishelovani turistoli obyekti teli sakartvelos მასშტაბით. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყველას მოგზაურებისათვის და კიდევ ერთხელ გილოცავთ ეგრისობის სახალხო დღესასწაულს. მადლობა. და ორი სიტყვა თუ შეიძლება ბატონ ნიკა ანთიძეს ორი სიტყვა თუ იძებს დღევანდელ პრეზენტაციასთან დაკავშირებით. უკვე მეორე თვესლები ეგრისობას რაც מחარებს და რაც ვფიქრობ რომ სენაკელს მხდის ჩემთვის საამაყო ან ამდუდათ ეს პროცესი მე შემილია ერთი რამ ძალიან მოკლედ მოგიყვეთ თუ რას ფიქრობთ ამ საიტის ამ ძეგლის განვითარებაზე მაგრამ არ შემილია არაუნიშნო ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის დამსახურება რომ დაიწყო ეს პროექტი ბატონი ოთარის ძალიან დიდი მხარდაჭერა და ბატონ ლევანის ძალიან დიდი მხარდაჭერა იმისთვის რომ ეს პროექტი მიმდინარეობს ძალიან აქტიურ ფაზაში რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ეს გულისხმობს რომ აქ ცოტა ხანში ვერ იცნობთ კარგისკენ იქნება ყველაფერი გაუმჯობესებული თქვენ შეგიძლიათ მე რო ბევრი არ მოყვე ნახოთ ბანერზე თუ რას ფიქრობთ როგორი ახალი მუზეუმი იქნება როგორი გასართობ შემეცნებით იქნება და მერწმუნეთ მეგობრებო მუზეუმის თავარი ფუნქცია არ არის ისტორიას ათვარიელო იქ უნდა შეიგრძო თუ სათხარ რატო ხარ, საიდან მოდიხარ, რაფესები გაქვს, ასე რომ ჩვენი ჩანაფიქრი რომ ეს ძეგლი განვითარდეს და ფიქრობ საქართველოსში ერთ-ერთი საუკეთესო მარგალიტი იქნება, როგორც ტურისტული, ასევე თქვენთვის, თვითონ მოქალაქისთვის და იმედი მაქვს რომ ყველა ხელშეწყობა გვექნება იმისა, რომ ეს პროექტი 2016 წლის გაზაფხულზევე დაიწყოს. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს ისურვებ წარმატებებს და იმედი მაქვს რომ თქვენი მხარდაჭერაც იქნება ამ პროექტის განვითარებაში. ძალიან დიდი მადლობა. ეკრანზე განახეთ ამ ისრო მუზეუმიდან ასევე პანორამა გეშლება ციხის. მუზეუმში რომ დადიხარ რაღაცა ივენტებით ხარ დაკავებული ციხის პანორამა მუდმივად შენი თავები არის ობიექტივის ფორმაში. ისტორია, ანუ არ მოვითხოვოთ ისტორიაში, ანუ სადაც თავდება ძველი იქ და ახალზე. იქ გადავდივართ ახალ იმას, ეს არის სოფლიო მემკვიდრეობის კონვენციის მოთხოვნილი. მე რა მაინტერესა ის შუშები და შემინვები სადაც არის. იუნესკოს რაიმე კონცეფციებს ხვარი პირიქით ზუსტად ეგიქით და შუშაში ამის რეკონსტრუქცია დაიწყო. ანუ რო აი მასშტაბოლობდე ხა ამას რო ეს აღვაპირო ჩვენი პერიოდის აღგენი და არის მოგובה ხო ანუ პირდაპირ აი ამის მერე ეს ხიდი თქვენ იცით ისე კინის ხიდი არის ისევე ძეგლი რომელიც ნიკოლოზის დროს არის აშენებული და ის არის ხო იბაზე ვარ ამაზე არ ვამბობ რეკომენდაცია კონცენტრაციის რეაბილიტაციის პროცესში ასე რომ არა გამორიცხული